საზოგადოების ის ნაწილი, ვინც გასული წლის 1 ოქტომბერს ნდობა ქართულ ოცნებას გამოუცხადა, ახალი ხელისუფლებისგან სამართლიანობის აღდგენას პირველ რიგში რამდენიმე საქმეზე ელის. Ერთ-ერთი ასეთია გახმაურებული საქმე 2011 წლის 26 მაისი 2013 წელს პოლიტპატიმართა სტატუსით საპყრობილეები ყველაზე მეტი რაოდენობით სწორედ ამ საქმეზე დაკავებულმა პირებმა დატოვეს. 26 მაისთან დაკავშირებით ბრალდებით 40-ზე მეტი მსჯავრდებული ხდიდა სასჯელს. Რამდენიმე დღის წინ ინო ბურჯანაძემ პროკურატურას იმ პირთა სია გადასცა, რომლებიც მზადყოფნას გამოთქვამენ ჩვენება მისთან გამოძიებას. Ეს არიან ადამიანები, რომლებიც 2011 წელს დაზარალდნენ და როგორც თავადაცხადებენ, მათ ბევრი რამ აქვს სათქმელი ამ თემაზე. რას შეცვლის ამ ადამიანთა ჩვენება, რა ეტაპზე ერთ-ერთი გახმაურებული საქმის გამოძიება, რა მოლოდინები აქვს დაზარალებულებს და ყოფილ პოლიტპატიმრებს და უშუალოდ ვინ არის პასუხისმგებელი 26 მაისს განვითარებულ მოვლენებზე. ამ თემაზე ვისაუბრეთ ჩვენ სტუმრებთან ერთად, უყურეთ კვირის არგუმენტებს და იპოვეთ თქვენთვის მისაღები არგუმენტი. Კვირის არგუმენტებს მივესალმები ჩვენ სტუმრებს სტუდიაში და მივესალმები ჩვენს აუდიტორიას. მინდა განსაკუთრებით აღვნიშნოთ დღევანდელი აუდიტორია, ყოფილი პოლიტპატიმრები არიან ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. თქვენ აუცილებლად მოგეცემათ შესაძლებლობა და საშუალება, რომ თქვენი საკუთარი აზრი დააფიქსიროთ მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით და ასევე 26 მაისთან დაკავშირებით, თუ როგორ მიმდინარეობს ამაზე გამოძიება, რა მოლოდინები გაქვთ და ყველა ის საკითხი, რომელიც უშუალოდ ამ თარიღს უკავშირდება. მაგრამ დავიწყოთ, მოდით, უახლესი ინფორმაციით. მიმდინარე კვირას პროკურატურაში გამოცხადდა ნინო ბურჯანაძე, რომელმაც 30 კაციანი სია მიიტანა პროკურატურაში მხოლოდ ერთი მოტივით. ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც მზადყოფნა და სურვილი გამოთქვეს, რომ 26 მაისთან დაკავშირებით ყოფილიყვნენ დაკითხულები. მოდით დავიწყოთ ამ თემაზე საუბარი და ქალბატონ ნონა გაფრინდაშვილს მივმართავ პირველ რიგში ამ კითხვით. ქალბატონ ნონა, 30 კაცი სია, ეს ადამიანები შეცვლიან რაიმე ახალ სურათს დახატავენ, თუ ეს აუცილებელია იმისთვის, რომ 26 მაისთან დაკავშირებით ყველა დეტალი იყოს ცნობილი? შედი ხართ ამ 30 კაციან სიაში თქვენ? არა, არა, მე 30 კაცი კი არა, გაცილებით მეტი. ძალიან ბევრია დაკითხული. ეს ალბათ იმ ადამიანებს ეხება, რომლებიც ჯერ არ დაკითხულან. იმიტომ ის, რაც 26 მაისს მოხდა, ამის აღწერა არ შეიძლება. ეს მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ისტორიაში ყველაზე შავი დღე იქნება ალბათ. ჩვენ დროს ვერ დავივიწყეთ 9 აპრილს, ვერ დავივიწყეთ 7 ნოემბერს, მაგრამ ის, რაც ხდებოდა 26 მაისს, გაცილებით მეტი იყო თავისი, ასე ვთქვათ, ძალადობით, დამცირებით ადამიანის, იმიტომ იქ იყო სასაკლაო მოწყობილი ფაქტიურად. ხელისუფლებას რომ ნდობებოდა უბრალოდ ადგილისგან თავისუფლება, მაშინ უნდა დაეტოვებინათ გასასვლელი ადგილი. მაგრამ არ დატოვეს გასასვლელი ადგილი და ის რაოდენობა მობილიზებული, რაც იყო ძალოვანი სტრუქტურების დაბიზონდერებით და რა საშინელებებსაც ისინი აკეთებდნენ, ამის უბრალოდ ენით გამოთქმაც კი არ შეიძლება. მე მადლობა უნდა ყველა ადამიანს უთხრა, აქ მათ ბევრი გადაიტანეს. ხა ჩვენ მინც არ მომხვედრი ვართ ციხეებში, მაინც ამ მხრივ უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდით, თუმცა იმ დღეს ვინც იყო იქ 26 მაისს, ყველამ შეხედა სიკვდილს თვალებში, ყველამ. იქ არის საოცარი რა გამოძიება, უბრალოდ სულ ყოფილი რო იყოს, იმიტომ ხდება ეს დაკითხვები, თორემ აბსოლუტურად გამზადებულია ყველაფერი იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, პასუხი აგონ იმ ადამიანებმა, რომელმაც ასეთი ძალადობა ჩაიდინეს 26 მაისს, იმიტომ რომ არსებობს აუდიო მასალები, არსებობს ჩვეულებრივი სურათები. კიდევ კარგი, რომ იმ დღეს იყო წვიმა და წვიმამ ძალიან ბევრი ადამიანი გადაარჩინა, იმიტომ როცა ხელბორკილ დადებულ ადამიანებს დააგდებდნენ მიწაზე, მერე ურტყამდნენ, მერე გაათრევდნენ უკაცრავად ამ სიტყვისთვის სასტუმროცა, საცა ავტობუსის მოლოდინში კიდევ ურტყამდნენ და მერე გადაყავდათ სამართველოში და სამართველოში კიდევ ეს სისასტიკე გრძელდებოდა. თუმცა იმ სამართველოში მე როგორც ვიცი თვითონ ადამიანებისგან, სხვადასხვა სართულზე სხვადასხვა სისასტიკე იყო. შედარებით ზოგიერთ სართულზე უკეთესი მდგომარეობა იყო. ასე რომ 26 მაისი ეს იყო საშინელება, რომელიც არავის არ დააბიჭდება. არა, არავითარ შემთხვევაში არ დააბიჭდება და მე ვფიქრობ, რომ ყველა ძალოვანი სტრუქტურის პირველი პირი და რაც ოპოზიციაში გადასული პრეზიდენტი
ესენი არიან ის, ვინც პასუხი უნდა აღოს აღყოლებას. პასუხისგებაზე და იმ კონკრეტულ პირებზე, ვის მიმართაც უნდა არსებობდეს კონკრეტული პრეტენზიები, ამაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებ და აუცილებლად დავასახელებთ თქვენი მოსაზრებით, ვინ შეიძლება იყოს ესეთი ადამიანი, ან ვინ შეიძლება იყოს ესეთი ადამიანები. ფოტო მასალაზეც აუცილებლად ვისაუბრებთ, იმიტომ რომ გიორგი აბდალაძე გვყავს დღეს სტუმრად, მაგრამ მანამდე ისევ ამ სიაზე მინდა შევჩერდეთ ქაბატონმა ნინომ განაცხადა, რომ ერთ-ერთი იმ ადამიანთა შორის, ვინც ასე მზად არის ჩვენება მისცეს, არის ანზორბიძაძე. Ეს დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. ანზორ, რაზე საუბარს აპირებთ? მოდით ასე ვთქვათ. მოგესალმებით და მინდა ძალიან დიდი განმარტება გადაუხადო საზოგადოებას იმისათვის, რომ დღეს ჩვენ სულ ყველანი ვხედავთ, რომ 26 მაისის ადეკვატურად შეფასება და გადაფასება ხდება. და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ნამდვილად ჩვენს ხალხს, რაც შეეხება იმას თუ რის საუბარს ვაპირებ პროკურატურაში, ნამდვილად არის ძალიან ბევრი ისეთი ფაქტი, რომელიც მე ჩემი თვალით ვიხილე, დაწყებული 21 მაისიდან, მე ვიტყოდი არა 26 მაისიდან, როდესაც ახალხო კრებამ დაიწყო აქტიური მოქმედებები, აუცილებლად ვისაუბრებ პროკურატურაში ყველა იმ დეტალზე, რომელიც ახლავდა თან ჩემს დაკავებას, ასევე ჩემი მეგობრების დაკავებას, ასევე იმ ადამიანების ცემას და ძალიან დიდ ზეწოლას, რომელსაც ისინი განიცდიდნენ, მათ შორის იმ მიზნით, რომ მიეცათ მათთვისაც სასურველი ჩვენებები. ასევე მინდა აი აქ მაგალითად ერთ დეტალს გავახმაურებ, უნებრივ უფრო ცლად ამაზე ვისაუბრებ პროკურატურაში. როდესაც უკვე ჩვენ გამოვედით აბსოლუტურად მოცილებული ვიყავით იმ ადგილს, სადაც მიმდინარეობდა საპროტესტო აქცია და სხვათა შორის ერთ-ერთი ბოლონი და არა ისე როგორც უცხოელი გაცხადებდა თითქოს ერთ-ერთი პირველები ჩვენს მანქანას, რომელშიც მე ვიჯექი და კიდევ ხუთი ადამიანი და ის ხუთი ადამიანიც ასევე მზად არიან მისცენ ჩვენება ამასთან დაკავშირებით, დაახლოებით 10-15 მეტრის მანძილზე ამოუდგა საპატრულო პოლიციის მანქანა და საპატრულო პოლიციის თანამშრომელმა პირდაპირ დამიზნებით გახსნა ცეცხლი ცეცხლას ორი იარაღიდან ჩვენი მანქანის მიმართებაში. ეს იყო დაახლოებით 10-15 მეტრის მანძილი, მეტი არ იყო. ასე რომ მინდა გითხრათ, რომ სხვერპლი შეიძლება და იქაც გაზრდილი იყო და ეს სრულიად შემთხვევითია, რომ ეს არ მოხდა, იმიტომ რომ მანქანაში ვისხედით 6 ადამიანი და 10-15 მანძილი არა, 10-15 მეტრი არ არის დიდი მანძილი ცეცხლას ორი იარაღისთვის. მე ეს სხვათაშორის პირველად ვთქვი თქვენი ტელევიზიის საშუალებით, როდესაც დარბევიდან დაახლოებით 2-2 საათ ნახევრის გასვლის შემდეგ მომეცა საშუალება პირდაპირ ჩართვა მქონოდა მაესტროსთან, მაშინ სამწუხაროდ ამას გამოხმაურება არ მოყოლია გასაგები მიზეზების გამო. სხვა ტელეარხების საერთოდ პირიქით აქეთ ჩვენ გვაცხადებდნენ კაცჭამიებად და მკვლელებად. 26 მაისს მაესტრო უწყვეტ რეჟიმში მუშაობდა, მე მგონია, და ამას დიახ, მაშინ სწორედ პირველად მაესტროთი გაჟღერდა ეს და ამას აი ამ ფაქტზე განსაკუთრებულ ყურადღებას გავამახვილებ მე პროკურატურაში. ასევე ძალიან საინტერესო იქნება ჩემი აზრით პროკურატურისთვის ის ინფორმაცია, რომელსაც მე მას მივაწოდებ და ალბათ შემდეგ უკვე გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე იქნება ეს ნანაწილი გახმაურდება არა არ გახმაურდება გამოძიების დასრულებამდე. კი ბატონო, ჩვენ ძალიან ბევრ საკითხზე მოგვიწევს საუბარი 26 მაისთან დაკავშირებით, მაგრამ 26 მაისამდე კიდე იყო გარკვეული მოვლენები, რომელზედაც ვიდრე მივიდოდით 26 მაისამდე, რომელზედაც ასევე საზოგადოების ინტერესი მაღალი იყო. მე აუცილებლად მინდა თქვენთან დაკავშირებით, რადგან დღეს თქვენ ჩვენი სტუმარი ხართ, დაინტერესდებით თუ არა თუნდაც იმ ჩანაწერებით, რომელიც 26 მაისამდე გამოქვეყნდა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში. დასვამთ თუ არა ამ ჩანაწერების გამოძიების საკითხს, იმიტომ რომ ბევრს დაობდნენ, მაშინ ავთენტური არ არის ავთენტური რა. ყველას ახსოვს თქვენი და ქაბატონი ნინო ბურჯანაძე საუბარი. იცით, მართლაც პირველი თხოვნა რაც იქნება ჩემი პროკურატურისადმი იქნება ამ ჩანაწერის გამოძიება, იმიტომ რომ ეს იყო გაყალბებული ჩანაწერი, რომელიც იყო უბრალოდ ბინძური პროვოკაცია და შურისძიება იმ რეჟიმისა, ნინო ბურჯანაძის და მისი შვილის წინააღმდეგ ჩვენი პოზიციის გამო. როდესაც გამოქვეყნდება ნამდვილი ჩანაწერი, გაუყალბებელი ჩანაწერი და სრული ჩანაწერი, ხოლო შემდეგ შეიძლება ამაზე საუბარი. მანამდე უბრალოდ ეს იქნება ჭორაობა და მეტი არაფერი. ის ძალიან განსხვავდება ნამდვილი ჩანაწერი იმის გარდა, საზოგადოებრივი. იცით, არ ეს არის აბსოლუტურად გაყალბებული ჩანაწერი, არასრული ჩანაწერი. და ეს იყო გაკეთებული. ეს არის უბრალოდ იცით რა, ეს არის მოდელირებული ქრონიკის ლოგიკური გაგრძელება. გახსოვთ მოდელირებული ქრონიკა? ეს ზუსტად მოდელირებული ქრონიკის გაგრძელება იყო, ასე ვთქვათ, შემდეგი თავი იყო მოდელირებული ქრონიკის, რომელიც მოამზადა ხელისუფლებამ. ეს იყო გამიზნული იმისთვის, რომ იმ დილით, როდესაც ეს ჩანაწერი გამოქვეყნდებოდა, პირველი შოკური ეფექტი მოეხდინა მოსახლეობას. მეტი არაფერი.
გასაგებია. დაუბრუნდებით აუცილებლად თქვენ განვითარებულ მოვლენებს, თქვენი გადასახედი და მანამდე ბატონ შალვას უნდა ვკითხოთ. არის რამე ისეთი დარჩენილი საზოგადოებისთვის უცნობი 26 მაისთან დაკავშირებით, რაც არ არის საჯარო, არ ყოფილა განხილვისაგანი და ეხლა უნდა იცოდე საზოგადოება, მან თუნდაც პროკურატურის მეშვეობით იქნება ამაზე საჯარო. Პირველ რიგში მოგესალმებით ქალბატონთე, მივესალმები მაესტროს და მადლობას გიხდით ამ თემის კვლავ წამოწევისათვის და ერთგვარად გავაგრძელებ ანზორის ნათქვამს იმ თვალსაზრისით, რომ 26 მაისი ეს არის როგორც დანაშაული იმ რეჟიმის, რომელსაც სააკაშვილი უდგა სათავეში, ასევე მისი განაჩენი. 26 მაისი მისი განაჩენია. რაც შეეხება საზოგადოების მოლოდინს, თუ რამე გაუხმაურებელი დარჩა, მე რამდენადმე კორექტირებას გავაკეთებდი ამ შეკითხვის. საზოგადოებაში უფრო მოლოდინია, თუ როდის დაიჯებიან დამკვეთნი და შემსრულებელნი და აქვე არ ვიქნები მართალი, თუ კიდევ ერთხელ არ ვისარგებლე შემთხვევა და მადლობა არ გადაუხადე ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც სწორედ თავის ცნობილ 7 ოქტომბრის 2011 წლის 7 ოქტომბრის პირველ წერილში, პირველ გამოსვლაში, მან სწორედ ხაზი გაუსვა 26 მაისის მნიშვნელობას იმ თვალსაზრისით, რითაც აივსო ადამიანების მოთმინების ფიალა და მას გადააწყვეტინა დიდ პოლიტიკაში მოსვლა. რა თქმა უნდა, 26 მაისი კრეფსითია და მას წინ უძღოდა როგორც ჩვენი პარტიის დაფუძნების დღე დან 2008 წლიდან. ეს იყო დაჭერების, ტერორის, არნახული ტერორის, რეპრესიების პერიოდი ჩვენი პარტიისთვის, ჩვენი მოძრაობისათვის, შემდგომ სახალხო კრებისათვის. ეს იყო 2009 წლის აპრილის აქციები, როდესაც ადამიანებს პირდაპირ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით მიტინგიდან იტაცებდნენ. ეს იყო 6 მაისის სამართველოსთან ის ცნობილი დარბევა, ეს იყო 15 ივნისის შევახსენებ საზოგადოებას. ეს იქნებოდა თვითონ მათ შორის ის ადამიანის კადრები 6 მაისის განვითარებულ მოვლენებს, ასევე საზოგადოებისთვის ერთ-ერთი დაზარალებული და აგერ შემდეგ ბატონი გიორგის რო გადაეცემა სიტყვი, ბატონი გიორგის მიერ გადაღებული ეს ამ ფოტომ, ჩემმა ფოტომ მთელი სოფლიო მოიარა, მთელი სოფლიოს ესე თქვა ქსელი და მე დავასრულებ ჩემას და 26 მაისამდე კიდევ ეს უბრალოდ ეს იყო გვირგვინი ამ უკანონობის, ასე თქვათ, მათი ზეობის, უკანონობის ზეობის, თორე მანამდე აი აქ არიან ადამიანები, არასრული ნუსხი წარმოდგენილები, ჩვენს პოლიტპატიმრებთან ერთად ის ადამიანები, რომლებიც 26 მაისამდე, როდესაც მაისის დასაწყისში დაიწყო ტოტალური, ასე თქვათ, აღვირახსნილი ნადირობა ჩვენს აქტივისტებზე, ჩვენს წევრებზე, ეგრე მაგალითისათვის გოჩა ციკლაურიძის აი აქ კადრს მიიღმა, მე ვხედავ მას, რომელიც ორჯერ დაიჭირეს ერთი და იგივე იარაღის უკანონო ტარების ეს ადამიანი, რომელსაც სამუდამოდ აქვს დაკანონებული როგორც გადამდგარ ასე თქვათ პოლიციის თანამშრომელს იარაღის ტარების უფლება, მას ორჯერ ეს ერთი და იგივე იარაღი დაუდეს და რაც შეეხება 26 მაისს, მე უკვე ვასრულებ ამ ჩემს სურვილს და რა სურვილი აქვს საზოგადოებას და რა მოლოდინი. ეს არის როდის დასრულდება სააკაშვილის რეჟიმი, როდის დასრულდება უტიფრობა სააკაშვილის რეჟიმის. მე გავიხსენებ, თქვენ იცით, როდესაც მედიაზე წოლას განიცდი და თქვენ ქალბატონთეა და მთლიანად ქართული მედია ის შემადგენელი ნაწილი იყავით და ხართ ჩვენი საზოგადოების და თქვენ ჩვენთან ერთად განიცდიდით ამ ზეწოლას და ამ დროს დიდ დატვირთვას იძენს სოციალური ქსელები. და ამიტომ სოციალურ ქსელში წავიკითხე გუშინ მაია რეგვაძის ასეთი წერილი იყო, რომელიც სწორედ სინანულისკენ, აი სააკაშვილს, ესე იგი თავს არ დავდებ, რომ ზუსტად მახსოვს, მაგრამ ილიას სიტყვები მოქვს, როდესაც ყველა ერთ თავისი ზნეჩვეულება წესი გააჩნია და როდესაც ამ წესს, ამ ცხოვრებას შეუგინებენ. ასეთ მართველს შენდობა არ აქვს. და მე ველოდები სააკაშვილისაგან და სწორედ ქალტონი მაიაწერს იმაში, რომ აი სინანულის ზნობა, ის ედრება სიტყვით დავით აღმაშენებელს, რომელმაც გალობანი სინანულისა დაწერა და თავის გულზე დაბიჯება თხოვა მთელერს და სააკაშვილის საქმით, ხომ, მისი უტიფრობა დღესაც გრძელდება. სინანული ერთადერთი რაც შეიძლება, რომ სინანული და ბოდიშის მოხდარი პირველი ნაბიჯი, რასაც ეს ადამიანები მოითხოვენ. და არა იმ უტიფრობას, რასაც ეს ღვარცოფათ მოედინება ჯერ კიდევ ნაციონალების მიერ კონტროლირებული. კი ბატონო, მოდით მაინც 26 მაისს განვითარებულ მოვლენებს დაუბრუნდეთ. ბატონ ნიკარეხვიაშვილი გვესწრება დღეს. რეზორეხვიაშვილი, უკაცრავად მე წამომწდა ნიკა, იმიტომ რომ თქვენ ბრძანდებით ნიკა კვინტრაძის მეგობარი და თქვენ ერთ-ერთი პირველი იყავით, ვინც საჯაროდ ჩვენება მიეცით მაშინ 26 მაისთან დაკავშირებულ მოვლენებზე. აი შეიძლება რომ დღეს კიდევ ერთხელ გავეხსენოთ ეს ყველაფერი.
მე კიდევ ერთხელ ბოდიშს მოვიხდი, იმიტომ რომ სწორედ ამიტომ სურდა თქვენი წარდგენა როგორც ნიკა კვინტრატეს მეგობარი. В принципе, ну, ак მე დღეს დასამატებელი არაფერი აღარ მაქვს, რაც მაშინ თქვი, ну, იგივე არის, ну, ეს მუსასტიკესი დარბევა. Мы ეგეთი რამე 9 აპრილის მონაწილე ვარ 99 წლის და იქ ჩემო სამწუხაროდ აი საბჭოთა კავშირის სპეცნას არ უკადრებია ეს, რაც ამე მაგ გააკეთეს. ყველაზე უფრო აიგდონ ტკივა მეგული რა და ახლა გასასვლელი დაგვიტოვეს. აგვიტოვეს გასასვლელი თან ახლა ის არ იყო ის ჯარი რომ მიტინგების დამშლელი იყო რაღაცა სპეცნაზი რომელიც გააღდილი იყო რომ გაენადგურებინა მოწინააღმდეგე და მაგემ უფრო მეტი ჰუმანურობა გამოიჩინეს ვიდრე სააკაშვილის სპეცნაზმა და ხან კიდე ერთხელ გავიმეორებ რაღაც იმის მიდამოებში პიონერთა სასახლის მიდამოებში, ну, ალყაში მოგვაქციეს, საიდანაც პრაქტიკულად შეუძლებელი იყო გამოსვლა. რა თან ყველას მოგეხსენებათ იქ რა სიტუაცია იყო, ორნაირი გაზი, ძრეძინის ტყვიები, გაზიდან რაღაც არაადეკვატური რაოდენობით იყო გამოყენებული და ну, თითო კაცზე ფაქტიურად 5-6 კაცი მოდიოდა. დიახ. სპეცრაზმელები. თან ახლა რაღაც გამორჩეულად იყო ფიზიკურად ძლიერი და ესეთი აღნაგობის ადამიანი, ოდა ეთყობა ეგეთებს უფრო ერჩობენ რა რაღაც. ოდა იქ იმ სიტუაციაში უკვე, ну, მეც დამაგდეს ფიცაზე, რომ გამკოჭის და მე. როდესაც თქვენ ჩვენება მიეცით, მაშინ ქონდათ იმედი, რომ შეიძლება და რაიმე გამორკვეულიყო ნიკა კვინტრატეს გარდაცვალებასთან დაკავშირებით და ეხლა თუ გაიმეორებდით და მისცემდით ჩვენებას. არა, მაშინ არანაირი იმედი არ ქონა, ბატონო. არა, მაინც გადადგით ეს ნაბიჯი. არანაირი, ხა ვისთან ეკი არა, სას მე ჩემთან სამწუხაროდ რა, ექიმების ოჯახში ვარ, გასდილი რა. სასწრაფოდა ეს სამედიცინო პერსონალი როგორი ქცეოდა რა, აი ეგეც შემთხვევით იყო. რაცა ძალიან სამწუხარო ფაქტი რა, რომ ფაქტიურად რატო არ მოკლეს ეგეთი რაღაცები დაჭრილ ხალხს და ისე და რაღაც ამაზენი იყო იმათი ყურებას და მithumetes ეხა სამართალდამცავ ორგანოებთან ეგეთი რაღაცა მე იმის იმედით არ მithქვია რომ ობიექტური გამოძიება წარიმართებოდა რა და ეხლა რადიკალურად განსხვავებული სიტუაცია არის რა და მე უკვე ვიყავი პროკურატურაში განსაკუთრებულ საქმეთა გამომძიებელთან, შინაგან საქმეთა სამინისტროშიც ვიყავი, გენ ინსპექციაში დავარებული, იმათ ცალკე აქვთ აღდუტული საქმე. ეხლა. დიახ. დიახ. თავიანთი თანამშრომლების დანაშაულის გამოსარკვევად, ნუ იქ ვივეცი ჩვენება ორივეს და დიდი იმედი მაქვს, მე დარწმუნებული ვარ მაგაში. ეხლა რობერტოვისგან განსხვავებით, მე მგონი არავის არ ეპარებდა ფალბატონ თეატრულ პიანის კომპეტენციაში და პატიოსნებაში და არჩილ გვილაშვილის კიდე რა და ალბათ ეს ძალიან აქტუალური თემაა დღეს განსაკუთრებით. დიახ, ბოლომდე მიიყვანე დარწმუნებული ვარ მაგ საქმეს, დღევანდელი სამომძიებო ორგანო დაწყებული აქვს უკვე, ნუ გითხარით, ვიყავი მე და კი ბატონო, თქვენ ჩვენება მიეცით მაშინ, როდესაც ბევრი და მათ შორის ოჯახიც დუმდა. ამიტომ იყო განსაკუთრებულად თვალშისაცემი თქვენი ეს გადაწყვეტილება და ამიტომაც განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ მოექცა თქვენი ჩვენება, მაგალითად საზოგადოებრივი ინტერესისაგანი გახდა ის განცხადება, რომელიც თქვენ გააკეთეთ მაშინ. კარგით, მოდით გიორგის თხოვოთ მაშინ ამაზე კომენტარის გაკეთება, ამიტომ რომ 26 მაისს გადაღებული ფოტოები ერთ-ერთი მთავარი მიზეზი გახდა შემდეგ იმისა, რაც ნახეთ ყველამ ერთად. ესეა გიორგი. რაც შეეხება ჩვენ პირად საქმეს, აი ფოტოგრაფების საქმეს, ჩვენ ბრალდებას ჯაშობასთან დაკავშირებით, მე ვფიქრობ, რომ 26 მაისის გამო მოხდა ეს უყველაფერი, რის გამო დავისაჯი ჩვენ. კი ბატონო, როგორც საჯაროდ მოდით ესე რა ვთქვათ, ოფიციალურად ამის შესახებ არავინ საუბრობდა, მაგრამ არაოფიციალური კონტექსტი ესეთი იყო. ესეა? დღემდე ეგრე არის, იმიტომ რომ გამოძიება ჯერ არ დაწყებულა ჩვენ საქმესთან დაკავშირებით, მე იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში ნათელი მოეფინება ყველაფერს. აჰა. მithumetes არის უამრავი მასალები იმისა, რომ გამოძიება დადგეს სწორები მიმართულებით. რაც შეეხება 26 მაისს, 26 მაისს ის რეპორტიორები, ვინც მუშაობდით, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ რთული იყო თითეული ჩვენ დაგანისთვის. მე ვერ ვიტყვი იმას, რომ უფრო მძიმე და განსაკუთრებული კადრები გადაიღო სხვა რეპორტიორებმა, ჩემმა კოლეგებმა, მაგრამ საერთო ჯამში ამ კადრებმა
შეძრა მთელი მსოფლიო, იმიტომ რომ 26 მაისი მსოფლიო შევიდა როგორც ყველაზე სასტიკ დარბევად. აი ეს მინდა კითხოთ, რატო განსაკუთრებით ესეთი საშიში იყო ის კადრები, რომელიც თქვენ და თქვენმა მეგობრებმა გადაიღეთ 26 მაისს, რომ შემდეგ შეიძლებოდა ამ მიზეზით მომხდარიყო თქვენი დაკავება? ეს ჩემი ვერსია ის არის. სოფლიო ხუნახავს ბევრი შემზარავი კადრები, მაგრამ ესეთი სისასტიკი, როდესაც ადამიანი მიწაზე აგდია და უკაცრავად და თავი აქვს გაპობილი, ხელები აქვს შეკრული და გვერდზე პოლიციელები მის ეენობენ, თითქოს არაფერი არ ხდება მის გარშემო. და ეს ადამიანები მოფინილები არიან მთელ რუსთაველზე, ხელშეკრულები და თავდახეთქილი და ეს არ იყო ბრძანება იმისა, რომ მიტინგი დაეშალათ. აქ იყო დაშჯა საკუთარი ხალხის. ეს ის ადამიანი, ვინც ამის ბრძანება გასცა, მე მგონი, რომ ზულს საკუთარი ერი, საკუთარი ხალხი და საკუთარი ქვეყანა, იმიტომ რომ ადამიანებს უყურებდნენ, როგორც ნახ, ეს იყო ისეთი მაგალითი უნდა მიეცათ ამ ხალხის, რომ აზრადაც არ მოსლოდათ, რომ მეორეჯერ მიტინგი ჩაეტარებინათ. რაც შეეხება ფოტოებს, ჩვენ მუშაობდით უცხოურ სააგენტოებში და გავაგზავნეთ ეს ფოტოები. ყველა წამყვან, მსოფლიო წამყვან პირველ გვერდზე იყო გამოქვეყნებული ეს სურათები, რაც შემდგომში გამოფენებზე ციხილა საზოგადოებამ და მე მგონი სავსები საკმარისია იმისათვის, რომ სისხლის ამართლის საქმე აღიძრას იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვინც ბრძანება გასცა პირველ რიგში. რაც შეეხება დარბევას, ახლა მე რაცაც ვხედავდი იქ იმ სიტუაციაში, ჩვენ ვინცაც გადაგვირჩა აპარატურა, ეს ფოტომასალა შერჩა და არსებობს ქვეყანაში და იქნება ისტორიისთვის სამაგალითო, რომ მსგავსი რამე აღარ გამეორდეს. აქ გასასვლელს ქსოვილს არ აღნიშნა, ქალბატონო, რომ გასასვლელს არ უტოვებდნენ არავის, იმიტომ რომ ბაღებშიც კი უკვე როდესაც მოურჩით რეპორტაჟს და ვცდილობდით, რომ გადაგვირჩინა ის, რაც შევქმენი და რაც გადავიღეთ და მივდიოდით ერთ-ერთ სამსახურში, გზადაგზა გვესმოდა ყვირილი და კივილი, როგორც ცემდნენ ქაშვეთის უკანა მხარეს ბაღებში ადამიანებს და არადლებდნენ საშუალებას, რომ გასულიყვნენ. კი ბატონო. ეს სპეცოპერაცია, ვინც დაამუშავა და მოიფიქრა, იმას განძრა ჰქონდა ყველაფერი გაანგარიშებული იმისათვის, რომ ერთი ადამიანი არ წასულიყო იმ ტერიტორიიდან დაუსჯელი. გასაგებია. 26 მაისის დილა არანაკლებ მძიმე იყო, ვიდრე იმისა, რასაც ჩვენ ყველანი ერთად ხედავდით, თუნდაც მაესტროს პირდაპირ ეთერში 26 მაისის ღამეს განვითარებულ მოვლენებს გულისხმობ. დილა იყო განსაკუთრებით მძიმე და რეკლამის შემდეგ ბატონი ოლეგი მოგვიყვება სწორედ ამ დილის მძიმესთან დაკავშირებით. თუ რატომ ამას გავიგებთ რეკლამის შემდეგ, რეკლამა და რეკლამის შემდეგ დაგებრუნდები და გავალეთ. გრუნდებით პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ კვირის არგუმენტებს, ჩვენ საუბრობთ 26 მაისზე. 26 მაისის განვითარებულ მოვლენებს უმსხვერპლად არ ჩაუვლია. ოლეგ ჟვანია ეხა მოგვიყვება ყველაფერს, რაც ამ საქმესთან არის დაკავშირებული, იქიდან გამომდინარე, რომ მას აქვს ძალიან ბევრი საინტერესო დეტალი გასახსენებელი და ძალიან საინტერესო მოსაზრება შემდეგ უკვე როგორ ვითარდება მოვლენები. მე ვიცი ამის შესახებ და მე მინდა, რომ ბატონმა ოლეგმა ჩვენს ყველას ერთად გაგვიზიაროს ეს ყველაფერი. გისმენთ ბატონო. 26 მაისს რაც მოხდა აქციის შემდეგ, ეს ყველა მივიცით და ბევრი იქ ვიყავით, ვესწრებოდით, ბევრმა ტელევიზიით გავიგეთ. დიახ. მე დამატებითი შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი სახლი, სადაც ცხოვრობ, იმის ფანჯრებიდან, მე რუსთაველის პირველ ნომერში ცხოვრობ, ჩემი ფანჯრების წინ გამეთარდა ყველაფერი და ამას უყურებდი გლობალურად ყველაფერს. დაახლოებით 10-ოდე კაცი ჩამოვედი ქვემოთ და შევიფარე ჩემ ბინაში და მარტო მე არა, ჩემმა მეზობლებმა ბევრმა, ლალი შელია, ოგუჯავა, შევიფარეთ ხალხი და გადავარჩინეთ, ალბათ შეიძლება ვინმე სიკვდილსაც გადავარჩინეთ, არ ვიცი. ამას ახლა აღარ გავაგრძელებ, მე გავაგრძელებ უკვე 27 მაისს რა მოხდა. 27 მაისს ძალოვნებმა წამიყვანეს მეტროს გვერდით, რომ მარკეტი არის, ის იმ მარკეტის შენობა მე მეკუთვნის. დიახ. იქ იყო ორი მიცვალებული, კვინტრაძე და ასათიანი. შემომთავაზეს ესეთი გარიგება, არ ვიცი, ყარა დავარქვა, რომ თითქოს და ეს ადამიანები ამ შენობიდან გამომავალმა ელექტროდენმა მოკლა. და შემოთავეს ესეთი გარიგება, რომ ჩემთან ეს ადამიანები თქვენ როგორ გაგეცნენ?
საერთო ისტორიტორია იყო მთლიანად შემოსაზრული ყვითელი ლენტებით იყვნენ ძალოვნები ფორმიანიც უფორმოებიც იქ ახლა გვარს ვერ ვკითხავდი იმიტომ რომ არის ეგეთ სიტუაცია იქ ძირთად იყვნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალოვნები გვარები ახლა შეიძლება მე არ მახსოვს მაგრამ ეს დამალული არ არის ეს ცნობილია შემთავაზეს ესეთი გარიგება რომ ამეღო ეს და ჩემ თავზე მეღიარებია რომ თითქოს და ჩემმა ჩემი შენობიდან გამომავალმა ელექტროდერმა მოკლა ეს ორი ადამიანი და არაფერი პრობლემა აღარ მექნებოდა პირიქით პირდებოდნენ საამურცხოვრებას არავითარ პრობლემები არ მექნებოდა და ასე შემდეგ მე ამ გარიგებაზე არ წავედი უარი უთხარი შეურაცხყოფილად ჩავთვალე თავი ესეთი დამცირება რომ ну, რავით, მე ესე ვიმაჩნია, რომ ესეთ რამეს რო შემოგთავაზებენ, გამცირებენ. იმ დღესვე მოხდა ეს ყველაფერი 27-ში. დიახ. უკვე აღლუმი დამთავრებული იყო. ჩვენი პრეზიდენტი აღლუმს რო იღებდა, არ ვიცი ეს მიცვალებულები იმ მომენტში იქ იყვნენ თუ არა, არ ვიცი. ეს მეორე დღეს ხდება. ერთ სიტყვით გარიგება არ შედგა. მე უარი უთხარი. ამაზე სასტიკად დამემუქრნენ. რომ მექნებოდა პრობლემები და მართლაც ამის შემდეგ მაქვს პრობლემები. დამოპატიმრეს რაღაც 3 თუ 4 დღეში. დიახ. წამიყენეს ახალი ბრალდება, თითქოს რაღაც გავაყალბე. ეს ბრალდება ჩიხში რომ მოექცა და იყო აბსურდი. ჩემი დაპატიმრებიდან 4 თვის თავზე დამიძახა ციხის უფროსმა ცხვედიანი აგრე გვარად და შემთავაზა რომ ჩემ თავზე ამეღო თითქოს და 80 ლარი იყო ჩემს საკანში და თითქოს ის ჩემი იყო ну ამაზეც უარი ვთქვი ну ერთ სიტყვით რაც არ გამიკეთებია იმაზე ვერ ვიტყოდი თანხმობას და რა გარიგებაც არ უნდა ყოფილიყო და რა საამური ცხოვრებაც არ უნდა შეექმნათ ვერ დავთანხმდებოდი. ბატონო, გაყალბებას რა საქმეზე გედავებოდნენ? გაყალბებას მედავებოდნენ თითქოს 7 წლის წინათ რომელიღაც ფირმას გადავეცი მინის კონტეინერი. სინამდვილეში არ გადავეცი აი ესეთი ფორმის. ეს მოხდა 26 მაისიდან ზუსტად რამდენიმე დღეში. მანამდე თქვენთან არავითარი არის 7 წლის წინათ 26. არა, მე ვამბობ, დაკავება მოხდა 26 მაისიდან რამდენიმე დღეში. დაკავება მოხდა 26 მაისიდან თუ არ ვთქვი, მე-5 თუ მე-6 დღეს ზუსტად. და მე-5 თუ მე-6 დღეს გაგიხსენეს 7 წლის წინანდელი ამბავი. კი. 7 წლის წინანდელი ამბავი და პლუს ახალი ეს 26 მაისი და პლუს კიდე ახალი რომ თითქოს 80 ლარი მქონდა კამერაში და რომელ კამერაშიც მე ვიყავ თითქოს იქ იპოვეს ლოგინის ქვეშ და ასე შემდეგ. როდესაც მე არ ვაღიარე ამის გამო გადავიტანე ძალიან დიდი ფიზიკური შეურაცხყოფები გონების დაკარგვამდე ცემა ყველაფრით, დუბინგებით, ქუსლებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ესე დამთავრდა 4 თვის შემდეგ გამანთავისუფლეს, ისიც შემატანეს გირაო 7000 ლარი. დიახ. ეს გირაოც არ დამებრუნდეს მე, ახლა აქცენტს ამ გირაოს და ფულზე არ ვაკეთებ. უბრალოდ ესეც არ დამებრუნდეს. აი ესე მოვედი. მე მაინტერესებს კითხოთ მაინც სადენებთან დაკავშირებით. თავიდანვე არარეალურად ჩათვალეთ თქვენ რომ შეიძლება ეს სადენები რაიმე შუაში ყოფილიყო ორი ადამიანის გარდაცვალებით. სადენები მაჩვენეს იქ რომ მივედი. იყო გადაჭრილი რაღაც ბასრის საგნით. ეს არის სამფაზიანი სილავოი კაბელი, ძალოვანი კაბელი ალბათ არა ქართულად. დიახ. ის რომ თუნუქის სახურავს მიდებოდა, იქ იქნებოდა საშინელი აფეთქება, სამი ფაზა აფეთქდებოდა. ეს გამორთავდა ტრანსფორმატორს, ფიდელებს ამოაგდებდა და სერიოზული ავარია იქნებოდა. იქ იყო უბრალოდ გადაჭრილი ამ კაბელებში სპილენძი ბზინავდა.
ა მითხრეს რომ აი აქ მიედო. მე იმ წუთში უთხარი რომ მეთქი იტყუებით მეთქი დენთან კავშირი ახლა ხო ყველას ქონია დენი რომ ელექტროდენის პლუსავოი ფაზა რო დააკონფლიქტება მინუს ნუ მინუსია ხო სახურავი. იქ უეჭველად აფეთქება ხდება. Контакти хтеба. Ик митмете сами фаза. Ик ан уна гаимурос эс афеткебис нишани уна даэтқос. Ар этқобода арафери. Ме им цучи утхай ро метки эс богонилия жер ерти метки эс кабели ак ар унда иqos метки, имиторо кабели иqo ам тунукис кришис квеш. Бетонис сахуравс да бетонис сахуравис шемдег ам кабелзе арис настили мис хис да имазе ари дачедебули тунукис криша. ესე იგი, რა მინდა ვთქვა, ეს კაბელი სპეციალურად ამოღებული იყო იქიდან, ამას მთელი მუშაობა უნდა თუნუქის კრიშა აწიო, გამოაძრინო, გამოთიშო და დადებული იყო ზემოთ თუნუქის კრიშას. ეს წინასწარი იყო მომზადებული, რომ თითქოს ამ თუნუქის სახურავმა მოიყვანა კონფლიქტში. აი ხლა მე რო ფიქრობდა, რომ ვადარებ აი ერთი დანაშაული არის აი ეს ორი ადამიანი რომ მოკლეს აი ეს კვიდრაძე და ასათიანი აი თუნდაც ის დუტარობაკიძე რომ მოკლა იმ ბაშალეიშვილმა ეს ერთი დანაშაულია მაგრამ ამაზე უფრო მძიმე დანაშაულია აი მილიციის თუ პოლიციას რაც ქვია მთელი რიგი თანამშრომლების ქმედება რომ ამ ხელა აპარატი დაკავებული იყო სიყალბის შექმნით კიცებულებების გაყალბება. ამაზე. კიდაც იმ რობაკიძის საქმეზე, კიდაც აი ამ საქმეზე რამხელ აპარატი დაკავდებოდა. წარმოიდგინეთ ახლა ორი მიცვალებულის კრიშაზე შეგდება, იქ დაკონფლიქტება, იქ დენის რაღაცების გადაჭრა და მოყვანა ხედები მაშინ შემდეგ სამხარაულის ექსპერტზე ხო თავიდან ბოლომდე გაყალბებულია. აი ეს უფრო მძიმე დანაშაულია, მე ესე მიმაჩნია. კი ბატონო, ბატონ რეზოს რაც თავარია შემდგომ ამ ყველაფრის გაპიარება, ესეც დამაგვირგვინებელია. რა თქმა უნდა, ემსახურება ერთადერთ მიზანს, ხალხის დაშინებას. ბატონ რეზოს უფრო ალბათ დეტალურად შეუძლია გაგვა ხსენოს მაშინ გაკეთდა ამაზე საგამოძიებო ჟურნალისტიკაც ჩატარდა ანალიზავასაც ჰქონდა კვირის რეპორტაჟში თქვენ როდესაც საუბრობდით როდესაც ამოიცანეთ გიორგი აბდალაძის თუ არ ვწდები სურათში თქვენი მეგობარი რომელიც მაშინ 26 მაისის დროს იმყოფებოდა რუსთაველის გამზირზე და შემდეგ უცებ აღმოაჩინეთ რომ ის მაღაზიის სახურავზე უპოვიეთ გარდაცვლილი აი ამ შეუსამამობის შესახებ თუ შეგიძლიათ კიდევ ერთხელ რა გითხრათ რა არის ეცით მე ხლა შემთხვევაში სურათს რა ხა ბევრი ის არის მანდ ლაპარაკი მე 100%-ით არც მაშინ იმას ვითქვია რომ ხა გინდა თუ არა ეს არის იქ ამიტომ არც სახე არ აჩანს მაგრამ ნუ იქ აგებულებით შარვალი ისენი ჩაცმულობა და ეს ჩვენ წინადღეებში ტელევიზიასთან საღამოობით ვიკრიბებოდით 21-დან ესეთი მაგდაგვარი ჯემპრიეც რა ეხლა ნეგრე უბრალოდ მე მგონი ძნელია რა ეხლა ჩვენ ამდენ ხან ვიზივართ ეხლა თქვენ რო კითხოთ ვიღაცა ხა ჩემზე უბრალოდ რა ეს შეიძლება ვერ აღწეროთ ხო უცბად ანუ მაგასაც დაადგენს გამოძიება იმედია. კი ბატონო, მაშინ ეს დეტალიც რომ კარგით გადავდოთ გვერდზე. რა იწვევს ყველაზე მეტ ეჭს რომ შეიძლება ნიკა კვინტრაძე არ ყოფილიყო ისეთი სახით არ მოხვედრილიყო იმ ადგილას და ისე არ მომხდარიყო მისი გარდაცვალება როგორც ამას გვთავაზობდა. და გამოძიება უწყება. საათ აი ეს აფარში მოგვაქციეს ის არის სადაც 50-60 მეტრიდან დაშორებული იმ ადგილიდან რა მაღაზიიდან ხო იქ ხო მე წანალაც გითხარით რაც განმეორდები რომ ფაქტურად სამა გავყარში მოგვაქციეს და წყობრიდან გამოსულები ვიყავ ჩვენ უკვე რა ხარც ახალგაზრდები ვართ რა 50 წლიდან ეგული ხალხი ვიყავით რა ხო გოგონია ფაგერუღია ეს გალყა ბასნა არ ვიცი მე ხა უნდა ყოფილიყავი და მე 4 მეტრიდან რობეზე ამძრალი იყო და იქ გადამხტარი იყო ესა თეორიულად ხან ყველაფერი ხო შესაძლებელი პრაქტიკულად შეუძლებელი იყო რა ჩვენში თავიდან მაგან გამოიწვია ეგეთი ხო
გასაგებია. დაუბრუნდებით კიდევ მანამდე დავრბას უნდა ვთხოვოთ, რომ ჩაერთოს ჩვენთან დისკუსიაში, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც დღეს გვესწრებიან, მათ გამოიარეს 26 მაისი და 26 მაისის შემდეგ კიდე ბევრი რამ გამოიარეს, ამიტომ მათი ჯერია ახლა თავიანთი 26 მაისის შესახებ რომ გვესაუბრო. ბატონგია ჩვენთან ბრძანდებოდა, როგორც კი გათავისუფლდა, საპყრობილე როგორც კი დატოვა იმ დღესვე, იყო ჩვენთან სტუდიაში, მაგრამ ჩვენ მას შემდეგ გვაინტერესებს, რამე შეიცვალა თუ არა, ბატონგია. კი ბატონო, მოგახსენებთ, შეიცვალა ის, რომ მე დავიკითხე უკვე პროკურატურაში. დიახ. დაიკითხა მოწმეები ჩემს საქმესთან დაკავშირებით. შეხვდით პოლიტპატიმრების საინიციატივო ჯგუფი მთავარ პროკურორს. მე მინდა დიდი კმაყოფილება გამოთქვა ამ შეხვედრიდან. არის აბსოლუტური მზაობა იმისი, რომ ობიექტურად იქნას გამოძიებული საქმეები. აი აქ პოსპენილი ყველაფერი საკმაოდ მძიმე მოსასპენია ჩვენთვის, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩვენ თვალწინ განვითარდა, ჩვენ ტანზე განვითარდა, ასე ვთქვათ, და შევიგრძენით. ამიტომ ძალიან ძნელი ამის მოსპენა. მე ყოველთვის ამის გახსენების დროს ძალიან მძიმე ემოციებში ვარ. Და მინდა ერთი რამ გითხრათ, რომ სწორედ აი აქედან გამომდინარე, რაც მოხდა 26 მაისს, 7 ნოემბერს და მანამდე 2003 წლიდან ის, რაც რეჟიმმა, სააკაშვილის რეჟიმმა ჩაიდინა, ჩვენ გადაწყვეტილება მივიღეთ და ახლა მას ვაცხადებთ თქვენს ეთერში, რომ 14 აპრილს სპორტის სასახლეში ჩატარდება გრანდიოზული შეხვედრა, ამის ინიციატორები ვართ პოლიტპატიმრები და იქ იქნება წარმოდგენილი ყველაფერი ის მასალა, დოკუმენტაცია, რაც საფუძველს მოგცემს იმისათვის, რომ რეჟიმის გასამართლების ყველანაირი საფუძველი გვექნება. 14 აპრილს იკრიბებით ვინ? მხოლოდ პოლიტპატიმრები? არავითარი პოლიტპატიმრები, რეჟიმის მსხვერპლი ყველა, ეს არის პოლიტპატიმრები, ქუჩაში წახუცილი ახალგაზრდები, ციხეებში გარდაცვლილი 700-მდე პატიმარი, ქორება წართმეულები, ღირსება შელახულები, ყველა ის ხალხი, აი მას ჩვენ ამას პრესკონფერენციას უახლოეს დღეებში ჩავატარებთ და მოუწოდებთ საზოგადოებას. არ შეიძლება ის რეჟიმი, რომელიც აი ამისთანა სიყალბეებს, ამისთანა სისაძაღლეს ჩადიოდა. სხვათაშორის ერთი რამ მინდა გითხრათ, ვანო მერაბიშვილი დაკითხეს ყალ პასპორტთან დაკავშირებით. Ну, ეს ჩემთვის აბსოლუტურად პირადად ჩემთვის, როგორც გია სალუკოძის მოქალაქისთვის მიუღებელია. ვანო ბერაბიშვილი მხილებული უნდა იყოს ყველაფერში, მაშინ რაც ხდებოდა და რაც მოხდა იმ პერიოდში და სააკაშვილის. და შესაბამისად, ზუსტად მათი მხილების მიზნით უნდა მოუწოდოთ დღევანდელ ხელისუფლებას, რომ დროულად დაიწყონ ამ რეჟიმის გასამართლება და ნაციონალური მოძრაობა, როგორც პარტია, რომელიც ედგა სათავეში ამას ყველაფერს, ის უნდა აიგრძალოს. ყველა საფუძველი ამისათვის არსებობს. ბიუჯეტის თანხები იქნა გამოყენებული. მე ახლა შეგნებულად მივდივარ ამ მინდა ცოტა გამოვიდე ამ მდგომარეობიდან, რაც 26 მაისთან დაკავშირებით მოხდა, ვინაიდან როგორც გითხარით, უდიდესია სტრესი. და ეს ყველაფერი უნდა დამთავრდეს. Да, აქ შეიკრიბება ყველა ის საზოგადოება, არა მარტო თბილისიდან და მთელი რეგიონებიდან. კი ბატონო. ეს იქნება 14 აპრილს, მაგრამ მანამდე მე მახსოვს, როდესაც თქვენ იყავით ჩვენთან სტუმრად, ასევე ბექა იყო ჩვენთან სტუმრად, მაშინ მანაც იმ დღეს დატოვა სწორედ საპატიმრო. თქვენ საუბრობდით თქვენი დაპატიმრების იდენტურ დეტალებზე, როგორ მოხდა თქვენი დაპატიმრება, შემდეგ როგორ მოხდა ბრალის წაყენება. ეს მინდა რომ მოკლედ გაიხსენოთ და შემდეგ რეკლამის შემდეგ სხვა ჩვენ სტუმრებსაც მივცეთ საშუალება, რომ გაიხსენონ და გვითხრან, გვიამბონ თავიანთი ისტორია 26 მაისთან დაკავშირებით. მაინც გზნებავთ, რომ მოუყვე და გავიცინო, მაშინ მოკლედ გეტყვით. მე მახსოვს, რომ პატრულისთვის წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით იყავით. ჩვენ 26 მაისის მე გახლდით სახალხო კრების სამგორის რაიონის ორგანიზაციის თავმჯდომარე და სახლში, სადარბაზოში თავს დამესხა შინაგან საქმეთა სამინისტროს და კუდისა და შინაგან რაიონულ განყოფილების უფროსი ჯუღელი და შიუკაშვილი 8 კაცთან ერთად გამიტაცეს. ისინი ითხოვდნენ ჩემგან ბურჯანაძისა და ბიძაძის, ასევე ირაკლი ბათიაშვილისათვის თელი დამედო, რომ ფინანსდებოდნენ რუსეთიდან. როცა ეს ჩვენებები ვერ მიიღეს, წინააღმდეგობის გაწევისათვის თითქოს და ვაჟა-ფშაველაზე სადღაც კვარტალში
პოლიციელს ესეი ჩამოვახია ჯიბე. Ну цинизმი ის იყო ზუსტად მაშინაც აღნიშნე რომ ანალოგიური ბრალდები თავართ გასამართლებელი რამოდენიმე ათეულობით ადამიანი. დარბაზში არიან კიდევ ასეთი ადამიანები? კიო, მინდასტურებს აგერბათო. რა თქმა უნდა და რატომღაც უყოლას ესე იგი სრულად მოტივაციოთ მივდიოდით ქუჩაში დავინახეთ პოლიციელი და დავახიეთ ჯიბეები და ასე შემდეგ. კი ბატონო. Ну ეს цинизმია და ის რა ციხეში ხდებოდა შემდგომში? Ეს კიდე ცალკე თემაა და ამაზეც ცალკე ჩვენებას. კი ბატონო, ანუ თქვენ უშუალოდ თქვენს დაკავებასთან დაკავშირებით დაკითხული ხართ? დაკითხულიც ვარ, აღძრულია საქმე, მიმდინარეობს გამოძიება და ყველა ეს პიროვნება, რომელმაც მოახდინა ეს ჩემი არათუ დაკავება, არამედ ჩვენების გამოძვალა და ასე შემდეგ, ყველა იქნება პასუხისგებაში მიცემული. გასაგებია, გავაგზავნოთ საუბარი რეკლამის შემდეგ, ჩვენი სტუმრების სხვა ისტორიები მოვისმინოთ, ასევე ოღონდ რეკლამა და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით დაგველოდეთ. Ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ კვირის არგუმენტებს, საუბრობთ 26 მაისზე და 26 მაისთან დაკავშირებით გვაინტერესებს უშუალოდ დაზარალებული ადამიანებისგან რა მოლოდინები აქვთ მათ დღევანდელი ხელისუფლებისგან ამ საქმესთან დაკავშირებით. ჩვენ ყოფილი პოლიტპატიმრები გვყავთ სტუმრად, ბატონი გიას ისტორია, ასე რომ ვთქვათ, მოვისმინეთ, ამიტომ მოვისმინოთ კიდევ ერთი ჩვენი სტუმრის ისტორია, დაკავება, თუ როგორ მოხდა, დიახგისმენთ საღამომშვიდობისა. პირველში გაგვეცანით, ჩართულია მიკროფონი, მუშაობს, დიახგისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ზვიად ბერაძე, ყოფილი პოლიტპატიმარი. პირველში მინდა ვისარგებლო შემთხვევით ხელბატონებთან და მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და თქვენაი ჟურნალისტებს, ვინაიდან თქვენ გაგვაძლებია ჩვენ ციხეში, თქვენ იყავით ჩვენი იმედი, ჩვენ ტელევიზია არ ქონდა, ქონდა რადიო, გისმენთ აბსოლუტურად ყველა გადაცემას, მანამ სანამ ქონდა ჩართვის უფლება რადიოს, მე 10 საათი თიშებოდა და დიდი მადლობა ყველას. ახლა რა შეიძლება 26 მაისს, მე 26 მაისზე, თვითონ 26 მაისს დღეზე ბევრი არ შემეძლო ვისაუბრო, ეს ყველაფერი მე ვიცი გადმოცემით და შემდეგ ნახე, როდესაც გავთავისუფლდი. აჰა. ბატონო ბიძინა ივანიშვილი წყალობით და დიდი მადლობა მასაც. კი ბატონო, მაშინ როდის დაგაკავეს თქვენ? დაგაკავეს 21-ში. 21 მაისს. 21 მაისს, დიახ, როდესაც დაანონსებული იყო გახსნა მიტინგების. დიახ. 21 მაისს დილით, როდესაც გამოვედი სახლიდან, დამხვდა სადარბაზოსთან ერთი ეკიპაჟი გლდანის პოლიციის თანამშრომლები. რომლებსაც ცუდათ იმცუდათ შემიწაყვანა, მაგრამ პირდაპირ არ მითხრეს, დამიწყეს შემოვლითი შეკითხვები, ამით ვისარგებლებ და იქეთ დაუსვი შეკითხვები, რის გამოც დაიბნენ ისინი და მე გავაგრძელე გზა. მაგრამ გამომეკიდნენ გზაში და თითქმის მეტრომ და დარჩენილი მქონდა ერთი 150 მეტრი და უკვე მოხდა არა დაკავება, არამედ თავდასხმა და წაყვანა გდანის პოლიციაში, შემდეგ იქიდან ელვისებული სისტრაფით ქალაქის პოლიციაში. ქალაქის პოლიციაში დავყავი დაახლოებით ერთი საათნახევარი. დიახ. ამის შემდეგ წინასა დაკავების იზოლატორში ერთი დღეღამე და მეორე საღამოს უკვე იქიდან გადაგვიყვანეს რატომღაც ხაშურში, ზოგი გორში, ზოგი ხაშურში, მე პირადად ხაშურში გახლდით. თქვენთან ერთად კიდე რამდენიმე ადამიანი დააკავეს? არა, მე მარტო ვიყავი. არა, იმ დღეს კიდე შვების დააკავეს. იმ დღეს რა თქმა უნდა, მაგალითად ჩემს კამერაში, კაფეში, წინასა დაკავების საკანში შემოიყვანეს ბახვას თურუა, რომელიც არის ასევე ჩვენი პარტიის წევრი და კიდე ორი პიროვნება. ერთი მახსოვს ჟღენტი იყო გარდა და მეორის გვარი აღარ მახსოვს. მოდით კიდევ ერთხელ რომ გავუსვათ ხაზი. ეს არის 21 მაისი, როდესაც იწყებოდა აქციები. 21 მაისი დილის დაახლოებით 11 საათი, ესე როდესაც უკვე მოვდივარ ქუთაისიდან მოდის კოლონა. დიახ. რომელსაც წინ მოუძღვის ჩემი ძმა და მოყავს ხალხი. და მქონდა უნდა შევხვედროდით ერთმანეთს და გამოვედი ცოტა ადრე სახლიდან, ხო? მაგრამ ზუსტად იმ დროს ყოვნა გამოხდა. ესენი თუმცა დილისდან გათენებული არ იყო უკვე, მელოდებოდნენ სადარბაზოსთან, თუმცა მე უკვე ვიცოდი რომ დამყვებოდნენ მაგენი. და რა მიზეზი რა გითხრეს ის გამო დაგაკავეს? შემდეგ უკვე როდესაც არაფერი, ბატონო თია, ეხლა რა არის? ის როდესაც იქ მიდის შეფუთვა რაღაცა წერს გამომზებელი მშვენიერაზე იყო გიორგი გვარად. შეფუთა რაღაც ძალიან პატარა ნივთი, აი როგორ გითხრათ, ხელის გულზე კიდე პატარა. და ჩადო პოლიეთილის პარკში და დაადო ლუკი. ახლა მე ვფიქრობ თუ რა იყო ეს, ესეთი ფეთქებადი არისო. იმიტომ ის მრგვალია. იარაღი კი მივხვდი რომ იარაღი უნდა ყოფილიყო, მაგრამ იარაღთან მქონდა ჩემი ცხოვრება სულ კავშირი და მაგრამ ასეთი პატარა იარაღი, მხოლოდ მხოლოდ PSM-ი არსებობს. PSM-ს კიდე ასე არავინ არის ის, ეს არის ძალიან ძვირადღირებული და ძალიან კარგი იარაღი. თურმე აღმოჩნდა ბოლოს უკვე 8 თვე და 3 კვირა რო გავიდა სასამართლოზე გახსნეს ნივთქიცება,
გეკოს ტყუებს, გეკოს ლულაზე დამზადებული გეკოს ტყუებზე რაღაც თვითნაკეთი საშინელება. Უბრალოდ ასე რომ თქვა რა. თქვენ არ გეკუთვნოდათ, თქვენ ამბობთ, ეს არ გეკუთვნოდათ თქვენ. იმას გალბატონოთია, მე კი არა 10 წლის ბიჭი არ და ბავშვი არ ჩაიდებს, არ მოკიდებს ხელს. ისეთ შეურაცხყოფა იყო ის. ის ყოფილი პოზიციელია და ამიტომ ამბობთ, რომ მიერახთან ქონდათ თქვენ ხარებაში. არა, არა, მიერახთან ნორმალ ადამიანს არ შეიძლება კონტაქტი რო ქონდეს რა. ის იერარი არ არის. დიახ. Ну амис გამო მომისაჯეს ხუთი წელი თავისუფლების საქმეთა. დიახ. გავატარე ძირითადად გდანის ციხეში. ბოლო ორი თვე გადამიყვანეს მე უკვე მატროსოვის ციხე, მატროსოვის ზონაში და დიახ. ხო ერთი რაღაც უნდა აღნიშნო კიდე ბატონმა გიამ წელს გამორჩა შედოლებიდან ბატონგიას. ბატონგია 26 კი არ დააკავეს, დააკავეს 30-ში. დიახ. 31-ში დააკავეს. მე 21-ში. არა ეს დაკავებები დაიწყო ცოტა უფრო ადრე 18-ში, 17 რიცხვში. აჰა. ნელ-ნელა კრებდნენ ხარს ძირითადად ადმინისტრაციული წესით, მაგრამ უკვე 21-დან დაიწყო უკვე ჩვენი ნელ-ნელა დაპატიმრებები და როცა მეყვანე, როცა შემეყვანეს დანის ციხეში, არავითარი კორპუსი არ გადაუყვანება, არც კარანტინში პირდაპირ ფუქსები არის ესეთი. შემდეგ მოიყვანეს ყინწვისის ხალხი და მე და მიშა ცილიკიშვილი ვიყავით ერთად სულ ამ ფუქსში. და იქ უკვე როგორ არის, გალბატონთი ესე დროის ახსნა გეკარგებათ რა. ყოველდღე ხოლოდ ამოსულ თქვის საშუალება ჰქონდა მაშინ, როდესაც ლადო ბედუკაძე იყო მორიგე და სამწუხაროდ ლადო ბედუკაძე მორიგე იყო ყოველ მესამე დღეს. ცნობილი ლადო ბედუკაძე. დიახ, ცნობილი ლადო ბედუკაძე. აი ლადო ბედუკაძის დროს უკვე შეიძლებოდა ბაბადია და ხელპირის დაბანა, სიგარეტის მოწევა და ასე შემდეგ. კი ბატონო, გასაგებია. ამის შემდეგ უკვე გახდით მთელი ეს წელიწად და 6 თვე დანის ციხეში 79 კამერაში ჩემთან ერთად იყო მუხროვანის ბიჭები ბესოპოცხვირაშვილი და ვაჟა ხუცურაული ასევე ყინწვისის დან ერთი დათო ჩიტრიკაშვილი მისი ძმაც იყო დაპატიმრებული მაგრამ ის ჩემ კამერაში არ იყო სხვა საკანში იყო და ამის შემდეგ გადამიყვანეს ბოლოს უკვე მატროსოვის ციხეში და საიდანაც მატროსოვის ზონაში საიდანაც გამოვედი კი ბატონო ძალობით და ძალიან დიდი მადლობა მივცეთ საშუალებას ხებსაც გვითხრა როგორ მოხდა მათი დაკავება დიახ საღამოშვიდობისა გაგვეცანით მოგესალმებით მე ვარ ყოფილი პოლიტბატიმარი გივი გაჩიჩილაძე მე ვიყავი დაპატიმრებული ცნობილი კადრებისთვის 22 მაისის მანქანის დამტვრევისთვის ესე რომ ვთქვათ კოსტავას გამზირზე დიახ ტელევიზიასთან ჩემთან ერთად აგერ არიან ჩემი მეგობრები რომლებიც იგივე ბრალდებით იყვნენ დაკავებულები მე მინდა აღვნიშნო რომ სულ ყველა სათითაო წაგვიყვანეს ესეთი ბრალდება რომელიც ალბათ ყველასთვის ასაცილო იქნება რომ სულ ყველა სათითაო იმ კადრებიდან ჩანს სამი კაცი სათითაო წემეთ ანუ გამოდის რომ 14-მა კაცმა რომელსაც 14-ივეს ერთი და იგივე ბრალდება წაგვიყენეს სათითაოდ მივდიოდით და სამ-სამ კაცს ვცემდით მარტო თითო კაცი. ესე წერა თქვენს დიახ, ყოველას განიმაში ესე წერია საქმეში. დიახ. ჩვენ იმედი გვაქვს რომ ეს საქმე გამოძიებული იქნება და როგორც თუ გაქვთ ვიცემული ჩვენება უხვად დღეს უკვე. ჯერ არა დაგვირეკეს ჩვენ პროკურატურიდან და ველოდებით როდის დაგვიძახებენ და მივუდოთ. და მივცემთ ჩვენ ჩვენებას და ჩვენს უყოლას იმედი გვაქვს რომ ალბათ ობიექტურად ჩატარდება გამოძიება და ყველაფერი დამთავრდება ისე როგორც ორი დღის წინ ბატონი თორნიკე არევაძე გამოუტანეს გამამართლებელი განაჩენი პირველი პოლიტპატიმარია რომელსაც უკვე გამამართლებელი განაჩენი გამოუტანეს მადლობა მეტის ხმა კი ბატონო ბატონ თორნიკესაც მაშინ მივცეთ და შემდეგ ქალბატონი რომელიც გვესწრება მოგესალმებით 26-ში ჩვენმა პროკურატურამ ბრალი მოხსნა ჩემს ბრალთან დაკავშირებით. და იზოლებული გახდა სააკაშვილის მოსამართლე რომ პირველ ინსტანციაში წაყენებული ბრალდება გაეუქმებინა და გამამართლებელი განაჩენით გამოსულიყავი სასამართლოდან. ასევე იმეც ვიტოვებ თითოეულ ჩვენს მეგობრებზე, ყველა ჩვენს მეგობარზე, რომ მათი საქმეც ასევე წარიმართება და ბრალიაში გედებოდა. ბრალი მედებოდა თითქოს და სადღაც რესტორანში ვიჩხუბე. ეს 26-ში ვერ მოხერხდა ჩემი დაჭერა, ვერ მოახერხეს და ერთი წლის შემდეგ დამაკავეს სრულიად არარსებული ბრალდებით. 26 მაისიდან ერთი წლის შემდეგ. ერთი წლის შემდეგ დამაკავეს და ცხადების შემდეგ.
დამაკავეს იმ განცხადების შემდეგ. რომ რესტორანში იჩხუბეთ. დიახ, განცხადება გავაკეთე ბატონ ვანო მერაბიშვილზე რადიო კომპანია ობიექტივიდან და ზუსტად მეორე დღეს დამაკავეს სრულიად არარსებული შეგირილი ბრალდება. ანუ არც რესტორანი არსებობდა, არც ჩხუბი არსებობდა, არც არაფერი არ მოწმეები არსებობდნენ. ჩხუბი არ მოწმეები არსებობდნენ, მხოლოდ პოლიციელები ისინი რომლებიც ხელს მადებდნენ. კი ბატონ, სხვა საქმეებშიც მე როგორც ვიცი, მხოლოდ პოლიციელები იყვნენ მოწმის სახით დაკითხულები რამდენადაც მახსოვს. კი ბატონო, მიკროფონში თუ შეიძლება და შემდეგ დიახ, გისმენთ? მოგესალმებით, ბატონო თეა. მე ვარ ესკორტის წარმომადგენელი, ბატონ ინოს ესკორტის ერთ-ერთი მანქანაში ზურაშვილი შაქრია. დიახ. რომელსაც ბრალდებდნენ თავიდან ორი კაცის ქულელობაზე. დიახ. ამის მერე მე შემიცვალეს ეს მუხლი, მაგრამ ის ერთი მასურაშვილიც ძალიან საეჭვო ვითარებაში გაჩნდა იქ. სამი ადამიანია დაკავებული მკვლელობაზე. კი ბატონო. აი ამის გამო გვაქვს შეტანილი საჩივარი, რომ გაირკვეს ეს. ეხლა შეტანილი გაქვს საჩივარი? დიახ, შევიტანეთ გურშინ, შევიტანეთ ესა. კი, რა გამოუძახებიათ დაკითხვაზე, მაგრამ თქვენმა თანამშრომლებმა, იმედმა, რუსთავმა და პირველმა ხმა ისეთი რეკლამები გაუკეთეს ჩვენ დღევანდლამდის ყველა მკვლელებს გვეძახით და ეს გამოძიებული უნდა იქნას სხვანაირად არ შეიძლება. კი ბატონო, სარჩელი გაქვს შეტანილი, ჩვენ მივადევნებთ თვალყურს აუცილებლად, როგორ მოხდება. შემორჩმეული და მანქანებიც უნდა დაუბრუნდეს, როგორც უდანაშაულო ხალხი, ასე სხვა შეიძლება. გასაგებია. როგორც გამოძიებული, მაგრამ კი ბატონო, თქვენ გვესწრებით ჩვენ აი 26 მაისთან რა კავშირი გაქვთ? მოგესალმებით, მე ვარ თამარ ქალდანი. 26 მაისს მე იქ ვიყავი, ქალბატონ მანონამ რაც მოყვა. Ну, რა შეიძლება დაამატო, მართლა საშინელება ტრიალებ და იქ იყო დამცირება ადამიანების, იქ იყო ჩახოცვა, იმიტომ რომ შეძახილიც ეს ჰქონდათ, რომ ჩავხოცოთ. არც გასასვლელი დაუტოვეს ადამიანებს და არც აი, ну, არა საშნელება იყო, მაგრამ მე მინდა 26 მაისის მერე რა ხდებოდა, იმასე ვისაუბრო. 26 მაისიდან დაწყებული მე მომიწია ჩვენ დაზარალებული დაჭრილი ხალხის სავადყოფოებში მიყვანა. მთელი 4 დღის განმავლობაში ხან ვინ მიყვავდა საოპერაციოდ, ხან ვინ. ყველაზე ცუდი იცით რა არის დამკვეთი, ну გასაგებია, მაგრამ შემსრულებელიც უნდა დაისაჯოს ალბათ. ეხლა ისეთ რაღაცას ვამბობ, მაგას ალბათ ჩემი კოლეგები მიწყენენ, მაგრამ ძალიან ცუდი რაღაცა და სულ გულში მაქვს ერთი რაღაცა, როდესაც ტყვი დაჭრილი მიმყავდა სავადყოფოში, თავზე ედგა სამართველოდან ადამიანი ექიმს და დიაგნოზი ვერაფრით ვერ ჩავაწერინე. სწორი დიაგნოზი ყველას უწერია, აი ვინც არის ახლა მისმენენ დაჭრილები ტყვით, ვინც არიან ტყვით დაჭრილები რეზინის ტყვით, ყველას უწერია უცხო სხეული. ეს უცხო სხეული რა არის ამიხსენით მეთქი, ხო უნდა იყოს დიაგნოზი. ანუ მკურნალობაც არ მიდიოდა სწორად და თან შიში ქონდა ძალიან. თავზე ედგნენ. 29-ში მე წამიყვანე სამართველოში 7 საათნახევარი ვიყავი დაკითხვაზე. იქ იყო ფსიქოლოგიური ზეწოლაც, ყველანაირი ზეწოლა. იქ იყო, ну, მოლოტოვის კოქტეილები რუსეთის ჯარი შემოყავდათ, რაც საერთოდ სისულელეა და მეცინებოდა, მაგრამ თქვენ წეღან ანზორის კითხეთ ჩანაწერებთან დაკავშირებით. ძალიან უნდოდათ, რომ მე თქვა, რომ როდესაც ქალბატონი ნინო ელაპარაკებოდა ანზორის, იქ ვიყავი მე. კი ბატონო. ორჯერ დავახევინე, ქალბატონი იყო გამომძიებელი, ორჯერ დავახევინე მე ჩვენება და ბოლოს ისე გამწარდა, რომ ბავშვები დამემოქრნენ. დავახევინე ჩვენება, რომელიც ჩვენება, რაზეც მე ხელი არ მოვაწერებ. ის, ну, სისულელეები ეცე. დასხოვდნენ, რომ დაგედასტურებინათ აუდიოჩანაწერეში, რაც იყო. ეს ლაპარაკი მე მოვისმინე, იქ იყო მოლოტოვის კოქტეილები, ფული შემოდიოდა რუსეთიდან და სისულელე საერთოდ რო იარაღი იყო და მსგავსი რაც არ ხდებოდა. იმისის 7 საათნახევრის მერე, როდესაც, ну, როგორ გითხრა, იქ შეშინება მარტო არა, მიდიოდა ჭიდაობა რა. ბატონო? კი ბატონო. ირმა გვარს ვერ გეტყვი, მაგრამ აუცილებლად ვნახავ ჩემი ჩვენება მან დევს, ხელი მოვაწერე მასში, როდესაც დამაკმა ყოფილა, რაც მე უკვე უკარნახე ის რო ეწერა, მაგრამ რისი თქმა მინდა იცი, ამით აი ეს ბიჭები და რამოდენიმე კიდევ რაც ვინც დაჭერილები იყვნენ,
ღმერთის წყალობით გარეთ არიან და ყველა კარგად არიან, მაგრამ დაზარალებული არიან ადამიანები, რომელიც შიზოფრენიით არიან უკვე რა, ძალიან ბევრი მკურნალობს. ამას ალბათ დავიწყებთ გიამ, რომ თქვა, რომ ერთხელ შევიკრიბებით და აუცილებლად ამაზეც კი სტრესი დღემდე მოყვებათ და ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, როდესაც ვსაუბრობთ 26 მაისზე, მე ქაბატონ ნუნეს მინდა ვკითხო, არის რამდენიმე თარიღი თავიდანვე განვაცხადე, რომელთა დაკავშირება და საზოგადოების ინტერესი ძალიან მაღალია და ამას ამ საკითხების გამოძიებას ელიან და ითხოვენ ახალი ხელისუფლებისგან, მაგრამ როდესაც ქონია ხოლმე ამ თემებზე საუბარი, განსაკუთრებულად გამოყოფენ 26 მაისს, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე, რა ვიცი, ამ 9 წლიანი ისტორიის განმავლობაში. შეგიძლიათ თქვათ, აი, რა გამოყოფს ამ თარიღს სხვა დანარჩენი თარიღებისგან? სისასტიკე. ეს იყო მკვლელობა, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ეს იყო სამაგალითო დაჟა. თქვენ ძანეთ, აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს იყო სამაგალითო დაჟა. ჩვენ ეს ხელისუფლება, წინა ხელისუფლება, მისი ძირითადი, ასე ვთქვათ, ქმედება ემყარებოდა უსამართლობას და ძალადობას. ამით ჩანერგეს შიში ხალხში. პროტესტი არ უნდა ყოფილიყო ნებისმიერი ჩვენთაგანი, ვინც გამოთქვამდა ას. უკმაყოფილებას გამოთქვამდა იმ ხელისუფლების მიმართ ყველა იყო რუსების აგენტი. და ამ დროს ყველაფერი თვითონ გაასხვეს, ყველაფერი რუსებს თვითონ ჩაუგდეს ხელში, როგორც ჩვენ ვიცით. ტერიტორიებიც დაკარგეს და ყველაფერი გააკეთეს, მაგრამ გამარჯვებულად თვლიდნენ თავიანთ თავს. თავისუფლად. ესე იგი, მე არ ვიცი, იცით, ციტყვები ამყოფს. ეხლა მე რომ უსმენ, მე ხო ყველაფრის კურსში ვარ, მაგრამ საზოგადოება მაინც არ არის ბოლომდე ინფორმირებული. თქვენ გახსოვთ რა ამბავი ატყდა ბიბლიოთეკასთან, როცა ორი დაპირისპირებული მხარეში მოხდა შეხლა შემოხლა. ის იმდენად ჭიდროთ იყვნენ ეს ორი მხარე, იმათ შორის. ჯერ ორი ადამიანი რო დადგეს და კამათობდნენ, შეიძლება იმათ შორის მოხდეს. და რა ამბავი ატეხეს და რამოდენიმე დღე ყველა არხიდან, ესე იგი, ეს თემა იყო გაჟღერებული დილიდან, საღამომდე გვესმოდა ამის ირგვლივ ლაპარაკი. ეხლა მე ამას არ ვამბობ, იმიტომ მაესტროშიც ხდებოდა, იმიტომ რომ ადამიანების ინტერესი იწვევდა ეს ამბავი, მაგრამ სახელისუფლო არხების მიმართ მინდა გამოვთქვა ერთი ჩემი, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, გულისტკივილი ხომ 26 მაისის ირგვლივ ფაქტიურად რეალური სურათი არ ყოფილა. აი ადგილებში მცხოვრებ ადამიანებს, ვისაც მაშინ არ ჰქონდათ საშუალება ენახათ მაესტრო, ენახათ კავკასია, ან და ინტერნეტ ტელევიზიები, სადაც ასე თუ ისე გადაცემული იქნა ინფორმაცია. აბსოლუტურად, ესე იგი, ვაკუუმში იყვნენ, აზზე არ იყვნენ, რა მოხდა 26 მაისს. მე მაგალითად ვამბობ ასე, რომ აბსოლუტურად ჩვენი აზრი ყველასი ერთია, აუცილებლად ჩვენ თუ სამართლიანობის აღდგენაში მევწვლი იმას, რომ დასაჯდელი უნდა დაიშალოს, იცით, ვინც მკვლელობებში მონაწილეობდა, ვინც წამებებში მონაწილეობდა, ვინც ადამიანების გაუბედურებაში მონაწილეობდა, დღეს პარლამენტში შედან და იქიდან საბუტას უწყებენ ახალ ხელისუფლებას და ქვეყანას. მე საერთოდ პირველად მესმის, რომ პრეზიდენტი ქვეყნის ოპოზიციაში იყოს, მან ფაქტიურად ამი თავისთავად თვითონ გამოუწერა თავისი ადგილი. და საერთოდ თუ არ მოხდა დაჟა ამ ადამიანების, არაფერი არ გამოვა. კი ბატონო. იმიტომ რომ აქ არის სისასტიკე და ეს მარტო არ არის. ვის პასუხისგებლობა იკვეთება, ქაბატონო ნანა, ყველაზე მეტად? ყველა პასუხისგებლობა ლიდერების, ვინც იყვნენ. და ესე იგი, ეს იყო ძალოვანი სტრუქტურების, ხელმძღვანელების ყველასი, მერე იმ ადამიანების, ვინცაც გამოარჩევენ. თვითონ ადამიანები, რომლებიც აქციებში მონაწილეობდნენ, ზოგმა უკვე იცის სისასტიკეზე კიდევ ჩადიოდა როგორ, რა თქმა უნდა, პრეზიდენტის, მაგრამ მე ამათ გვერდით უნდა დავაყენო მოსამართლეები. სამ სასამართლოს მე პატიმრებს, მე ბოდიში მოუხადე, არ ვიცი მათ გაიგეს თუ არა, სამ სასამართლო პროცესს დავესწარი. მეტი ვერ გავწელი. მე ვთქვი, თუ გინდათ ახლა კიდევ დავაპატიმრებინო ჩემი თავი, ვივლი მეთქი, მაგრამ ამის რაცაც ყვებოდნენ. ეხლა აგერ ჩვენი პატიმრები იყო აბსოლუტური სწორი. მოცრუ მოწმეები მოყავდათ, როცა ერთ ადამიანს 4 ადამიანი დაიჭერს გზაში მიმავალი ან სახლთან ახლოს და მე ის ადამიანები კი არ მოყავთ, ვინც ესენი დაიჭირა, არამედ მოყავთ სრულ მოწმეები.
პოლიციელები ისევე და დაჩვის კითხვებზე ჩეულებრივ რა ეცვა ზუსტად ადგილი რაღაცა იმდენად იბნეოდე რომ მათი პასუხების 80% იყო არ მახსოვს. მოსამართლე გადიოდა და თავდაღუნული მერე კითხულობდა სისტემის სამართალზე გაყავდა და ყველაზე ნაკლები რასაც უსჯიდა მოსამართლე იყო 4 წელი, ყველაზე ნაკლები, 4 წლის ზევით და ერთი ბოლოს დამამთავრებ ერთ რაღაცას ვიტყვი. კანონზე მაღლა არ შეიძლება იყოს არც პრეზიდენტი და არც მოსამართლე. მე ამ ორს გამოვყოფ, იმიტომ რომ იმუნიტეტი აქვს ისეთი კანონებით მიღებული, თითქოს არ შეიძლება მოსამართლე შეეხო. ზუსტადაც უნდა შეეხოთ ყველაც, იმიტომ კანონზე მაღლა ვერ დადგება ვერც ერთი იმუნიტეტი. ამიტომ პირველადი რაც უნდა გაკეთდეს ეს მოსამართლეების უნდა ესე იგი აი ისინი ვინც იღებდნენ ამ გადაწყვეტილებებს ყველა უნდა დაისაჯოს და განთავისუფლდეს სასამართლო ერთხელ და სამუდამოდ ასეთი მოსამართლე. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა ბატონ შალოსას და ანზორსაც ვკითხო ამ ხნის განმავლობაში ისმებოდა ესეთი კითხვები. იქნებოდა თუ არა უფრო სწორი რომ აქციის მონაწილეებს მიიღოთ გადაწყვეტილება და მიიღოთ გადაწყვეტილება რომ დაშლილიყვნენ მაშინ როდესაც ქალაქის მერის წარმომადგენელი გამოცხადდა აქციაზე. ანუ შეიძლებოდა თუ არა თავიდან ნაცილება? კი, შეიძლებოდა თუ არა თავიდან ნაცილება, ამ ყველაფრის ასა ჩვენ ახლა. შეიძლებოდა თუ სააკაშვილი გადადგებოდა, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს ხუმრობა ეგეთ იყოს, მაგრამ მე დაუბრუნდები ამ ნაცილს, როდესაც ჩვენ გაგვაფრთხილეს, მე ჩემი თლიანად მთელი ოჯახის სრული შემადგენლობით გახდით იქ, ჩემს მეგობრებთან ერთად და მე და ზაზა სოფრომაძემ გაუშვით ჩემი უმცროსი ბიჭი ლევანი, რომ ასე თქვა, დასაზვერათო, სად შეიძლებოდა, საიდან ასე თუ ისე ჩვენ წარმოადგენთ ადამიანებს, რომლებიც მართლა პასუხს აგებენ თითოეული იქ მომიტინგის ჩვენი ორგანიზაციის, ასე თქვა, პასუხისგებლობიდან გამომდინარე. სრული ალყა, ამდენი შეიარაღებული ფორმირება, მათ შორის გაურკვეველი ფორმირების, გაურკვეველი საიდენტიფიკაციო ნიშნების, ჩვენ მე არ მინახავს. წეღან ახსენა 9 აპრილი, 99-ის 9 აპრილი, მაშინ როდიონოვმაც კი, აი სადამჟელო მანქანამაც კი, გარკვეული დერეფანი ამ ადამიანებს დაუტოვა გასასვლელად. სააკაშვილმა სრული ალყა შემოარტყა მომიტინგებს და ეს არ იყო უბრალოდ მიტინგის დაშლა, ეს იყო დაშლა, ეს იყო გამოცხადებული სისხლისღვრის, გამოცხადებული დაშლის, გამოცხადებული შეურაცხყოფის, გამოცხადებული დალეწვის და ძვლებში დამთრევის ქრონიკა. ანუ თქვენ ამბობთ, გამორიცხულია თან მერის წარმომადგენელი მოვიდა 12 საკდა რაღაც წუთები და პირველის 5 წუთზე დაიწყო ოპერაცია. ანუ ადამიანებმა ისიც კი არ იცოდნენ საიდან უნდა დაეტოვებინათ. ყოველ კუთხეში იყო, ყოველ კუთხეში ლაპლაპებდა ეს ფარები და ჩაჩქანები. ასე რომ კიდევ ვიმეორებ, ეს იყო სადამსჯელო ოპერაცია. ანზორს მინდა იგივე კითხო და შემდეგ რეკლამა გამოვაცხადოთ, რომ დამორჩილებოდნენ ამ მოწოდებას და დაშლილიყო აქცია. პირველ რიგში წინა კითხვაში თქვენ ახსენეთ ესეთი რაღაცა, რომ რითი არის გამორჩეული 26 მაისი. განსხვავებული მეთქი. კი ბატონო. აუცილებლად მინდა დავამატო და მე არ მომერიდება ამის დამატება. პირველ რიგში იმ ადამიანების თამადობით, რომლებიც ახლა თქვენს წინაშეს ხედავთ, ისინი არიან მცირე ნაწილი იმ ადამიანებს, რომლებიც არიან პოლიტპატიმრები. რა თქმა უნდა, 26 მაისი იყო ერთ-ერთი გამორჩეული თარიღი საქართველოს უახლეს ისტორიაში, როდესაც მოხდა ვაჟკაცობის საკუთარი იდეის და გამბედაობის დემონსტრირება. ამის არ დანახვა, ხა მტერია, მოყვარეა თუ არ არის ადამიანი, ობიექტური თუ არის, ამის არ დანახვა არის აბსოლუტურად შეუძლებელი. ეხლა რაც შეეხება იმას, ხომ არ იქნებოდა უმჯობესი დავიშლებოდით თუ არა? ეხლა იქ ყველა მიცოდა აბსოლუტურად, რომ იქიდან მოდიოდა აღმატებული ძალა, იმიტომ რომ რაოდენობრივი სხვაობა სამართალდამცავ ორგანოებს და ამ ზონდერებს შორის და ჩვენ შორის იყო აბსოლუტურად თვალნათელი. ეს გადაწყვეტილება არ მიუღიათ, მე მინდა გითხრათ როგორც ერთ-ერთმა მონაწილემ. მე იქ ვიყავი 24 საათიან რეჟიმში რუსთაველის. კი ბატონო. ეს გადაწყვეტილება ლიდერებს არ მიუღიათ იმ ადამიანებთან შეთანხმების გარეშე და მე მგონი დამემოწმებიან ყველანი ვინც იქ იყვნენ, ან მოვიდეს ერთი ადამიანი მაინც რომელიც 26 მაისს იქ იყო და ამას უარყოფს, ასე მე ვამბობ, ლიდერებს ეს გადაწყვეტილება არ მიუღიათ ერთპიროვნულად. მათ ჩამოიარეს აბსოლუტურად, დაახლოებით იქნებოდა 10 საათი თუ 9 საათი, არა აქვს მნიშვნელობა, ჩამოიარეს აბსოლუტურად ყველა კუთხე, სადაც იყვნენ ჩვენი მხარდაჭერები მობილიზებულები და დაისვა შეკითხვა. რა შევით ჩვენ უნდა დავიშალოთ თუ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ჩვენი კანონიერი კონსტიტუციური უფლების გამოყენება და მოთხოვნა რომ სააკაშვილი გადადგეს. პასუხი იყო აბსოლუტურად ადეკვატური ამ ადამიანების მხრიდან.
და აი ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა წარმოედგინოს, რომ თითქოს ვიღაცამ თავს მოახვია ვინმეს, ნუ მივაყენებთ შეურაცხყოფას იმ ადამიანებს, რომელმაც ამ ხელა გამბედაობა გამოიჩინეს, თითქოს ვიღაცამ თავს მოახვია იქ დარჩენა. თავს მოხვევაზე არ იყოს საუბარი, არ საუბარი იყო პასუხის გეუბნებაზე. რა შეიძლება იქ უნდა დარჩენილიყავით თუ არ უნდა დარჩენილიყავით? გასაგებია, მოდის აღმატებული ძალა, გასაგებია მოგვარებიან, მაგრამ მოდით რა ყველამ გულზე ხელი დავიდოთ და პირდაპირ თქვათ, ჩვენს წინაპრებს, რომელმაც აქამდე სისხლით მოგვიტანეს ეს სამშობლო, რამდენი აღმატებული მოწინააღმდეგე წამოვიდოდა და რამდენი აღმატებული ძალის ქვეყნის ტერი წამოვიდოდა საქართველოს წინააღმდეგ, იმდენი რომ ისინი დაშლილიყვნენ, დღეს ჩვენ საერთოდ ვიქნებოდით სოფლიოს რუკაზე, საერთოდ ქართველები ვიარსებებდით? ხო, მაგრამ შეიძლებოდა. ის იყო ერთადერთი ეს იყო ერთადერთი შესაძლებელი ბრძოლის ანალოგია სწორია, ანზორ ანალოგია სწორია. ახლა გეტყვით რატომ? იმ დროისათვის 2011 წლის მაისის პოლიტიკური პროცესი იყო მკვდარი. ქვეყანაში იყო რეჟიმი, რომელიც გადადიოდა უკვე ტოტალიტარიზმის ნიშნები ქონდა უკვე სააკაშვილის რეჟიმს. პოლიტიკური ბრძოლის ერთადერთი ხერხი სააკაშვილის წინააღმდეგ იყო ეს. ეს არის კარგად გაიხსენეთ პოლიტიკური რეალობა 2011 წლის მაისში. 80% ქონდათ ოკუპირებული მათ საქართველოს ტერიტორიის და 20% რუსებს ოკუპირებული, რომელიც მათვე ჩააბარეს. და იქცეოდნენ ზუსტად ისევე გარდა თავიანთი პარტიული აქტივისა და გარდა თავიანთი ხარდაჭერებისა, ხალხს ექცეოდნენ ისე როგორც ოკუპანტები, როგორც მესამე რეიხში ბოდიშ შედარებისთვის, როგორც მესამე რეიხში ცხოვრობდნენ ებრაელები, მათი მოწინააღმდეგე და არასასურველი ადამიანები ცხოვრობდნენ ასე. ამიტომ ავლენ მე ამ პარაგრაფს. გადაცემაში რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ რომ შევაჯამოთ, ქაბატონო, უნდა მოგცემთ ამის აუცილებლად თქვენს საშუალებას, ოღონდ რეკლამა და რეკლამის შემდეგ შევაჯამოთ ის, რაზეც საუბრობდით ამდენი ხნის განმავლობაში. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, უნდა შევაჯამოთ ჩვენი გადაცემის მთავარი თემა, რას ელიან ჩვენი სტუმრები მართვსაჯულებისგან და როდის. აი ეს უნდა გავიგოთ გადაცემის დასასრულს. დავიწყოთ ბატონი ოლეგისგან. ხშირად ისმის აქაც და ადრეც ხშირად თქმულა, რომ უნდა გასამართლდეს რეჟიმი. დიახ. მე ამ თემაზე არ მინდა ვილაპარაკო უშუალოდ სააკაშვილის და მისი რეჟიმის გასამართლებაზე. მე მინდა ცოტა სხვა გვერდზე გადავიდე. ღირსებაზე მინდა გადავიდე. ეს რეჟიმი არ იქნებოდა, რომ ყველა ღირსეულები ვიყოთ. არცეთი რეჟიმი ვერ გაი, ერთეთი რეჟიმი ვერ გამოიმარჯვება, ვერ გამოიმარჯვებდა, რომ ყველა ისე დაუდგეთ, რომ არ იყოს შიში, არ იყოს ცრუჩვენება, აი აგერერთი 20 ყოფილი პატიმარია. აი კითხეთ სათითაოდ მაგაც საქმეებში 1-2 ცრუჩვენება თუ არ ურევია. ანუ უფრო მეტი. ანუ ყველა უნდა მიუდგეს საქმეს. აი რომ არ იყოს შიში. ადამიანების. კი ბატონო. ერთი მხარეა, მაგრამ აი ცრუჩვენება რომ არის, კიდევ უარესი. გასაგებია. მე ის მინდა ვთქვა, რომ ცრუჩვენებას ადამიანი რომ იცნებს, იმან ღირსება დაკარგა. გასაგებია. ძალიან დიდი ბატონო. ძალიან ცოტა დრო გრჩება და სხვებსაც უნდა დაუტოვოთ, რომ ქაბატონნა. საერთოდ უნდა აიგზავნოს ნაციონალური მოძრაობა, მე ასე ვფიქრობ. თუ რაც მათ გააკეთებს ამ წლების განმავლობაში, ამას გამართლება არ აქვს. მე მართლაც რაც ქარა მოხდება. აი ეს რას საბოტაჟს უწყობენ ქვეყანას, ეს მოცილდება და დაიწყოს ქვეყანა განვითარება. გასაგებია, გიორგი, რას ელოდებით? სამართლიანობას პირველ რიგში. ამას ელოდება ყველა და ეს ისტორიას უნდა დარჩეს, რომ ყველას ვიც ჩადის მსგავს მსგავსობას და არა ადამიანობას უნდა დაისაჯოს, თორემ ხვანების მიერით იგივე ჩაიდეს. გასაგებია, დიდი მადლობა. ბატონო რეზა. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ველოდებით დანაშაულების დასჯას წენ ოჯახი აღსვენეთ როგორ და რამეც მომეთ რომ დიდი ოჯახიც პირველ რიგში რომელიც დღეს თანამშრომლობს ან გამოძიებას წენ დიდი იმედით ელოდებიან. რო დანაშაულები დაისჯებიან და ობიექტური დასკვნა დაიდება. ადრე წინამთავრობაში უბრალოდ ისე დღეში იყო დავარდნილი ისეთ გომარეობაში, რომ ამის საშუალება არის. ამის საშუალება შვილზე იყო სპეკულირება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო. მე მინდა თქვა, რომ დანაშაულებთან არ თანამშრომლობენ. დანაშაულებს ასამართლებენ და მე ველოდები მართლა დამნაშავეების გასამართლებას, ვინაიდან მიმაჩნდა და მიმაჩნია, რომ არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა, იმიტომ რომ სამართალი არის ქვაკუთხედი ქვეყნის მდგრადობის და მომავალი განვითარების. ეს უნდა იყოს მაგალითი მომავალი მართველებისათვის, რომ არც ერთი მართველი, რომელიც ხელს აღმართავს თავის თანამოქალაქეზე, ხომ აუცილებლად დაუჯელი არ დარჩება. კი ბატონო. იცით ქავატონთია, მე ვფიქრობ, რომ პატიება და არ პატიება, რაც ახლა ძალიან აქტუალური არის, არის იმ ადამიანების პრივილეგია და არჩევანის უფლება, ვინც გაუბედურდა და დაზარალდა და მათ შეუძლიათ
მორალურად შეუნდონ იმ ადამიანებს, ვინც ეს ყველაფერი ჩაიდინა, მაგრამ სახელმწიფოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია და სახელმწიფოს არ აქვს უბრალოდ არჩევანი, აპატიოს თუ არაპატიოს. შავით თეთრზე წერია კანონი და მისი მიხედვით სახელმწიფო უნდა აღადგინოს სამართლიანობა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ დაისაჯოს ყველა კანონის მიხედვით მხოლოდ და მხოლოდ და არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ერთი ნაწილი დამნაშავეების დასჯისა და მეორე ნაწილის დამნაშავეების არ დასჯა ეს არ არის სამართლიანობის აღდგენა ეს არის უსამართლობის გარღვევა თქვენ გაქვთ იმედი რომ ამ ხელისუფლების პირობებში ეს შეიძლება ნამდვილად მაქვს ამის იმედი და აქტიურად ვაპირებთ თვითონამშრომლობთ გამოძიებას ძალიან დიდი მადლობა ყველას რომ მობრძანდით და მიიღეთ დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობა დღეს კვირის არგუმენტები ამით დასრულებულია მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით